დღევანდელი ჩვენი შოუს სტუმარი გახლავთ ფოტომოდელი თამო ვაშალო. ვანკო. და ოდი სენიერო. აი საჭიჭები. არ გაბრძანდი. არაჩვეულებრივად გამოიყურები. მადლობა, კეთილი იყოს. ჩემი ფეხი თქვენ სტუდიაში და კეთილი იქნება. კეთილი იყოს შენიერი ფეხები ჩვენ სტუდიაში. თან ხო იცი ეგ როგორ არის გოგოს თემა რომ მოდის ჩვენ გვიხარია იმიტომ რომ აი მაგალითისთვის არ ყოფილა რომ ბიჭებში რო სვავთ და გოგო რო არ არის და როგორც კი გოგო შემო რომ ყველა რო ხასიათზე მოდის და ხალისზე მოდის ჩვენი ამბავი აი ამიტომ ბიჭებო დაგვაფასეთ არ გაგვაბრაზოთ თორე დარჩებით მარტოები არა რაც ძალიან არ გვინდა ნამდვილად კარგი თამო პირველ რიგში ძალიან კარგად გამიყურები ეხლა როგორ არის ჩვენი საქმე იქიდან გამომდინარე რომ კორონა აღარ დამთავრდა არაფრით. მარტო იმიტომ მინდა ეს კორონა დამთავრდეს, რომ ეს კითხვა არ დავს. როგორ გაატარეთ ეს პერიოდი? და სანამ გადავალთ, იმიტომ რომ დარწმუნებული რომ მაყურებელს ძალიან აინტერესებს ეს. შენ ძალიან აქტიური ადამიანი ხარ, სულ რაღაც აქტივობებში ხარ და კორონა ცოტა ხო იცი ეს პასიური პერიოდი იყო და აი რას აკეთებდი ძირითადად ამ დროს, როგორ ატარებდი დროს? დამნიშნულოვანი ამბები მოხდა და ხო და აი მაგითო რომ აქამდე ჩემი სიახლე რომ მეყოლა მეორე ბავშვი. მოხდა მთავარი კორონას დროს. ორი შვილის დედა. რეიტიან კორონა არ ვარ გავა. და კორონა გაგვამრავლა ბოდი. კაცო დემოგრაფიულად ავიწყე. ჩემს გარდა ხო, შენს ყავს გილოცა. სიმპათიურესი ბიჭი ყავს. და მეუღლე ულამაზესი. რაც შეეხება, ნუ ბავშვის მოვლით დავკავდი, უფრო დიდ დროს ვატარებ ოჯახში. ბავშვებმა უფრო კარგად გამიცილეს, ასე რომ ვთქვა დიდმა გოგომ და ვცდილობ რომ რაღაც აი ყველაზე რთული არის 9 საათი. ეხლა ჩემს ქმარს უკვე საშვი აქვს სამსახურიდან და საშინელება, მე რომ 9 საათზე სახლში ვარ და ის ან სამსახურში ან სადმეა. საქმიან და ვერ ვაკეთებ ვერაფრით საშვს სამწუხაროდ. შენ არ გაქვს საშვი? არ მაქვს საშვი. აი ხო ხედავ როგორ ჩავარტყი. ხო, არა ტელევიზიაში. ხო, მაგრამ მე არ მგონია რომ ეხლა საშვი რო არ ქონდეს, ეხლა ცხრის მერე ვიღაცა მოგიხეს გაგაჩეროს და თქვათ არ გაგატაროს მე. არა, დამიჯერებ დამაჯარიმები. შენ დაგვითხარი, იცი, უეჭველი. მოკლედ, ეხლაც აქტიური ხარ ბუნებრივია და ძალიან შენი საქმიანობით და თუნდაც აი ფოტოსესიებით და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ იქამდე ვიდრე ორი შვილის დედა გახდებოდი და ვიდრე ესე ჩაერთვებოდი, ბევრად უფრო აქტიური იყავი, ხო, ბუნებრივია, უფრო დაკავებული იყავი ამ ამბებში. ნუ საზოგადოების სესიებით, რაღაცები. ეხლა როგორია, რომ ამ შენი ასეთი პირადი ფოტოსესიებიდან, გადაღებებიდან და ასეთი ამბები ჩქეფარი ამიდან რომ გადახვედი, აი ესე თქვათ, როგორ შეიძლება ითქვა? პასიურ. ოჯახის არა პასიურს არა. საზოგადოებას პასიურს გულს. პასიური არის, ძალიან მაგარი ამბები აქვს რა და ეხლა გეტყვით, ზაპირიქით, ეხლა უფრო რთულია. რო არ მაქვს სახლში ბავშვებთან გადაღებებზე, ამის გარდა ჩემ პროდუქციაზე ვმუშაობ, პროექტზე ვმუშაობ და არ ვიცი სად როგორ რამდენი თამოვიყო, აღარ ვიცი. მაგრამ რაღაცნაირად ისეთი ეხლა უფრო გადატვირთული ვარ. აი მაშინ უკვე ერთი მქონდა რომ უნდა ფოტოსესიები მქონდა, არ მყავდა ოჯახი, ერთ რაღაცაზე ვიყავი. შემოკარგო მაშინ საკუთარ თავზე ზრუნავდი და ეხლა ოჯახზე ზრუნავდი. ყველაზე ეხლა კატა მყავდა ერთი და ვორჩაგი ხო და ბებო. ხო, მაგრამ შენ აი ისეთი თამო არსებობს, რომელსაც რო უკაკუნებენ სტუმრები, ფქვილიანი ხელები, და თარო გარბის იქითკენ რა. მოდი. გაკეთოს. საჭმელებს აკეთებ? კარტოფილს ვწავ ძალიან კარგს. ახალი თუ ძველი? ორივეს. კვერცხს. იც მოდი გეტყვით რა, ზარმაცი ვარ სამზარეულოში ძალიან და ვფიქრობ რომ ყველა ქალს შეუძლია ყველაფრის გაკეთება, მაგრამ არ გვინდა. გვეზარება, იმიტომ რომ გონი ყავს ოჯახში, ვინც დაგვეხმარება და გააკეთებს. ბლინებს ვაწყობ ძალიან გემრიელს. რაღაც ბლინის საღამო გვაქვს ხოლმე სოფიასთან ერთად, ჩვენ გოგოს უყვართ ძალიან თქმიდეული და ვცდილობ რომ ეს ბავშვობაში რაც გვახსოვს ხომ მე კარგად ვიხსენებ, ნუ დიდები რომ ვართ, რომ კარგად დარჩეთ ეს მეხსიერებაში ჩემს შვილებს და ოჯახური გარემო. აკეთებ საჭმელებს. მოსაგებს სამზარეულოში როგორ იტანს? კარგად. სხვადასხვა კარტოფილია მისი საყვარელი, ასე ვთქვათ, საჭმელი. ხო, მაგრამ ეხლა მაგ როგორ იყო, ანუ ჯერ უბრალოდ კარტოფილი იცოდი მარტო და ისე დაემთხო რომ მეუღლე შეგთხო რომელსაც კარტოფილი უყვარს ძალიან თუ მეუღლე რო გაიცანი, მე გადაწყვეტი რომ მისი საყვარელი მარტო. აი კარტოფილი უყვარდა, მაგრამ რო გავიგე რომ კარტოფილი უყვარდა, თავხვეწე უკვე ხო მაგასაც თავისი მისონდა რა, ქვია, არა თაყარო და შემწვარი კამათია. ჩახარშული, დაბრაწული რა, ბევრი როგორ უყურებ. ხო და თვითონ იმას როგორ უყურებ, რომ მამაკაცი, აი თქვა საჭმელს რო აკეთებს
ხო იცი ზოგი ქალი როგორ არის კაცი გენაცვალე ასაჭმელს უნდა აკეთებდეს თუ აკეთებდეს მარტო ყაურმა და ჩალაღაჯი ხა და შენ როგორ უყურებ იცი რა არის აკა არა კაცი სადუნატრიალებდეს მოკლედ სამზარეულოში სასტუმრო ოთახში თუ საძინებელში შენი აზრით აი თუ ყველგან სადუნატრიალებდეს თუ ყველგან კაცი ყველაზე მეტად სადუნატრიალებდეს ოჯახში სამსახურში და სამსახურში და მისაღებ ოთახში საძინებელს რასაც ვერ გავიგე გავატარე შეულებრივად ოკეი საძინებელში უნდა მზრიალები გითხარი შენს გეგმებზე რომელიც გააქვს ესე იგი მოკლედ როგორც ვიცით რაღაც პროექტზე ფიქრობ სატელევიზიო პროექტზე და თურმე სურვილი გქონია რომ ეს პროექტი ჩვენს არხზეც მოხდეს და ნახო რას ლაპარაკ არ ვიცი ესეთი იდეით მოვიდა ჩვენთან ესეთი იდეით მოვიდა იცი საინტერესოა ძალიან ახალია იმიტომ რომ როგორც ახლა თითქმის რამოდენიმე არხზე არის ერთი და იგივე კოპირება უბრალოდ სხვადასხვა სახელებით რა ხო მაგრამ ერთი და იგივე თემატიკის რეალიტი შოუა მე ცოტა განსხვავებული ახალი რაღაც ესეთი მჩქეფარე საინტერესოს ვაპირებ შესაბამისად არ ვიტყვი რას იმიტომ რომ არ მომპარონ ერთხელ ასე მომივიდა და თქვი და გავიგე რომ ორ თვეში გააკეთეს ერთი ტელევიზიაში ამიტომ აი თუ გამოვა ტელევიზიაში ესე მჩქეფარე შოუ რო დაარქვა მჩქეფარე შოუ თამობაშალობიდესთან ერთად რაღაცა ეგეთ გუგლის ტემპერატურა რაღაცეები და გუგლის ტემპერატურა კი იყო ასეთი ამბებზე იყო კი ეხა აქტივობებზე საუბრობთ და შენი ერთ-ერთი ბოლო აქტივობა ასე ვთქვათ იყო როცა შენ დაპრინტული ხო ბოლო მამაკაცია ერთ-ერთი ბოლო გამოსახულება ხო ერთ-ერთი ფოტოსესია იყო ეს დაპრინტული მამაკაცი აღმოჩნდა რომ შენი მეუღლეა ხო ეს ის მამაკაცია რომელსაც ხო რომელსაც კარტოფილი მისაყვარელი კერძია ასე ვთქვათ ჩემთვისაც ხო კერძი ქვია ზოგადად საიდან მოგივიდა საერთოდ ის იდეა რომ მეუღლე გადაგეპრინტერებინა საკუთარ თავზე როგორ იყო იცი სადღაც ვნახე ცოლმა გაუკეთა თავის ქმარს საწოლი ჭიქა ყველაფერი გაუკეთა თავის ფოტოებით ამიტომ ავდექი და გადმოვიღე ჩემზე მოგეწონა და შევიკერე მე კაბა ჩემს ფოტოთი კი მოეწონა თავ კარგი თამო ძალიან ხო მე როგორც ვიცი რაც არ უნდა უცნაური იყოს ეხლა ძალიან ცოტა ადამიანი იქნება მაგალითად ქუჩაში რო ადამიანი გააჩერდა კითხო თამო ვაშელომიძეს სად უყვარს გართობა ან მოდი ესე ვთქვა რო კითხო კლუბი უყვარს თუ არა თამო ვაშელომიძეს ის გეტყვის კი 10-დან 10 იმიტომ რომ ხო იცი სტერეოტიპური წარმოდგენაა იმიტომ რომ რახან შოუ ბიზნესში ხარ თან ეპატაჟური ხარ ეს კი კლუბები უნდა გიყვარდეს მაგრამ მე როგორც შენ ვიცი დიდად არ გიყვარს კლუბები ძალიან იშვიათად როდესაც გქონდა მაგის საშუალება და უკვე მონატრებული ვართ მართლა ძალიან დიდი სიამოვნებით წავალ ეხლა თუ გაიხსნება რაც მე ეჭვება იშვიათად მაგრამ უფრო გლამურული კლუბები გიყვარს თუ აი ცოტა ალტერნატივ შიკული ანუ უფრო ეხლა მაგალითად ისეთი ქუსლებზე მივიდა და ვისკი მოწრუპა თუ გალერის დინამიკზე შეგიძლია რომ უფრო DJ ჩაულებებზე დადიხარ თუ გულაო ხოლმე იცი რა არის ბოლო პერიოდი სანამ ეს კორონა დაიწყებოდა ასეთი რაღაც გავაკეთეთ რომ ქირაობდით სახლს აუზიან სახლს ან რაღაც მეგობრები და DJ მოყავდა ან DJ-ის გარდა ძალიან ბევრი საშუალება და ჩვენ თვითონ ვერთობოდით არა ეს აუცილებლად გადაიფრანჭოდა ქუსლები ჩაიცვა უფრო კარგად ვერთობოდი იმიტომ რომ საქართველოში საცარნა წავსულიყავი ხო ისეთი ხო ყველა გიყურებს გაკვირდება ვერ იცეკვებ ვერ დალევ ვერ შეჭამ ერთხელ წავედი ფოტო გამომიქვეყნეს აუ მთვალია თამოდა და რაღაც რო დაიკიდო კი ესეც ვერ დაიკიდებ დაძაბული ხარ იცი 10000 თვალი რო გაკვირდება რაღაც ვერ ხარ და აი ვერ ერთობი. ამიტომ ორი თვალი გვაკვირდებოდეს ხოლმე. შენ რა იცი? ამიტომ თუ დავდიოდი ისეთ კლუბებში, სადაც სიბნელე იყო, ისეთი მუსიკა იყო, რაც არ მინდა რომ რეკლამა გავაკეთო. და ნუ იშვიათად, მაგრამ მაინც. ადრე იყო თუ არ ვცდები რაღაც ისტერიკა იყო კლუბი. კი, იყო ეგეთი. შარდენზე და არც ვიცოდი და ჩემი მეგობარი მუშაობდა მანდ, იყო წამყვანი. არც ეგ არ ვიცოდი და ვურეკავ რომ ნუ დაბადების დღე მაქვს და ხომ მოხვალ. ვურეკავ ერთი თვით ადრე, იმიტომ რომ სიას წერ, ვინც მოვლენ ჩემი მეგობრები. აი თამო ისტერიკაში ვარ და თუ მეცნობა მოვა. კარგი, კარგი, იქნებ რაღაც პრობლემა აქვს შეყვარებულს დაშორდა რა ოჯახში. ხალი ისტერიკაში. ხო, ისაბი. სულ ისტერიკაში ვარ და დღე დაღამე ხო და გამიკვირდება. იცი დაგეხმარო შენ. გავიდა რაღაც უკვე 5 დღე და ისტერიკაში ვარ. ვურეკავ გამი რატო ხარ ისტერიკაში? რა უშო? თურმე კლუბში ყოფილა წაყვანი ისტერიკაში. წარმოდგენა არ მქონდა. ესეთები ცდება ეგრე მოგიწია დაბადების დღეზე ვერ მოვიდა. ისტერიკაზე რაც მახსენე კარაოკე კლუბიც არის და იქ მაგ ნამღერი. ეგ არის მგონი ხო? ვლადიმერსკი ცენტრალ პირველად რომ ვიმღერე, მაშინ მიხვდა ხალხი რომ ეკრანზე ადამიანის სხვა და ცხოვრებაში სხვა. და ნაემხრი. როგორ ერთობით? ჩვენ როგორ ვერთობით? ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი ოთახი, რომელსაც ქვია ლიდერბეთის ოთახი. იქ გადავდივართ ხოლმე სტუმრებთან ერთად და ვერთობით იქ გაუთავებლად
სხვათაშორის შეგვიძლია ეხლავე გაჩვენოთ. სხვათა შორის ნაწილი ამ გართობის გადის ხოლმე ეთერში, მაგრამ უფრო საინტერესო ის ნაწილი, რომელიც არ გადის ეთერში, ამასაც აუცილებლად. მოდი ახლა გადავიდეთ მართლაც ლიტერატურის ოთახში და ყველაფერი გავარკვიოთ იქ, როგორ გულაობთ ჩვენ. წამოდი ანახო. ჩვენ ვიმყოფებით როგორც დაკვირდით ლიდერბეთის ოთახში და ჩვენ აქ უნდა ვითამაშოთ ძალიან კარგი თამაშები. ამ თამაშს მშვენიერო ქალბატონო თამო ქვია სიტყვების გამოცნობანა. ნუ ნამიოკობანა ხო გითამაშია. 10 სიტყვა უნდა აუხსნა შენს მეწყვილეს და რამენერად უნდა გამოიცნოს. რამდენად მეც გამოიცნოთ, მით უფრო მოგებული იქნება. მეტი ხულა იქნება და ოღონდ 60 წამში უნდა მოვასწროთ. 60 წამში უნდა მოვასწროთ. თუ გინდათ ჩვენ დავიწყებთ მე და ნიკო, რომ ცოტა საჩვენებელი მათში გავაკეთოთ. მე ახსნი, შენ ახსნი. როგორც შენ გინდა? მე აგიხსნი. კარგი. თუ შეიძლება აქეთ თქვენს გადმოვალ, თქვენ გვიყურეთ და დატკბით. ვანიკო, აბა შენიცი რეკორდი მოხსნათ პირველივე მცდელობაზე 10-ვე სიტყვა 60 წამში. ეგრევე, ხო იცი რა 2 3 წავიდა. ქალბატონები იდებენ ამას ან კერჩი ან ტუჩი გასადიდებლად. სილიკონი. კი ბატონო, ხნავს მიწას. გუთან. აბარა. ეს რა არის, კაი გამოვტოვოთ. გული არა და მეორე ჯიგარში როა. ჯიგარი. გული არა და ღვიძლი. ღვიძლი, აბა. აი რომ შეუბერავ, სულს და გაფრინდება და აი ბაბუაწერა. ბაბუაწერა. საბაზანაშია და ვჯდებით ხოლმე ზედ. ტუალეტშია და ვჯდებით ხოლმე მას. იდე, უნიტაზი. უნიტაზი რა თქმა უნდა. არის რძის ნაწარმია. ხო, არაჟანი, მაწონი, ხაჭო. და არა, ხველია. კი ბატონო. რით შენდება, ლესება, კედელი. ცემენტი. სახეზე ვიკეთებთ ხოლმე ჩვენ შოუს წინ. ნიღაბი, გრიმი, მაკიაჟი. მაკიაჟი, კი ბატონო. და მაგალითად ვისაც კიდურის ივა ფეხი არა, მე ამას იჭერ ხელში და დადიხარ. ხელჯოხი. მეორე, ხო, ხელჯოხი. ტროსტი რა. კი. და ერთი სიტყვა დაგვრჩა, ეს როგორ უნდა გითხრა? მოდი რა დამიხმარა, გეხვეწე. ეს რა? ქალები ვიცი. ხო. ლიანი. რაღაც ბავშვებსაც აცმევენ ხოლმე. ბოდი. ეს არა. ლიანი. კარგია, ჩვენია, რამდენი პასუხი? ყველა გამოვიცანი. 10-დან 9 გამოვიცანი. ეხლა მეგობრებო. ხაჭა მენეჯერი. თან ერთი თქვენი დახმარებით იყო ისე. ეხლა ილია აქეთ გადმობძანდი შენ და მშვენიერო ქალბატონო. თამო აუხსნის ილი. აბარა. ხალი არის? როცა გაბრაზებულია? გაბრაზებულია რა? როცა ძალიან გაბრაზებულია და ჩხუბობს. ხალი როცა გაბრაზებული. ამტროს ყველაფერს. აფთარი. არა. ეგან ახსენა. ისტერიკაში. არა, ცოტათი გავს. გაბრაზებული. ძალიან გაბრაზებულია. რა ქვია? პანიკაში. არის სხვა ატიტებული, ყველა ოკეანე არის? არა, ყველაფერი ილეწება. ისე ქვია, შტორმი კი. ეგ არის, ხო. ჩვენ ბალაშკო. როცა არ ვიცით ადგილმდებარეობა, მიჩვენებს გრუქა, მეპი. ადგილმდებარეობა. ან ფაქტიურად ადგილმდებარეობა. ადგილმდებარეობა, უნდა გადაგეთარგმნო. ავარიაში რო ძალიან ცუდ ავარიაში ხვდებიან, რა ემართებათ? მტრავია. ძალიან დიდი ხანი რო სწინავთ. ძალიან დიდი ხანი. კომა, კაცო. ხო. რესტორანში მიხვედი და ვიგულავე. რა გააკეთე, რომ მოგიტანე მენიუ? მენიუ რომ მოგიტანე, ხო, ეგ. ქალსა? სწორია. ქალსაკ? რა აქვს? ბაცადა. კილომეტრის გარდა რა აქვს? ქარიზმა. თვალი. შარმი. ხო, აუ. მანქანას ატარებს? მანქანას ატარებს? ვინ ატარებს მანქანას? კაცი. არა, ვინ ატარებს მანქანას? მანქანას ვინ ატარებს? ძღოლი. ხო, მართალი ხარ. და? მე მეოთხე წუთზე ხარ. ერთი წამი არ მესმის. ვიდით ზარ. არის კაცის? მამა. ფეხსაცმელი, ჩაცმულობა. არა. დგას, როგორ ავხსნა, დამეხმარეთ. ჯარისკაცის მამა რა. არა. მარტო ჯარისკაცი არა. არ არის. მეხსიერების აღბეჭდა არა, სხვა რაღაცა. არა, ეგ არა. გმირების არის ეს, გმირების, ხო, ჯარისკაცის. გმირთა რა ჩვენ. გმირთა. ზოოპარკის მოპირდაპირე მხარეს რა არის? ზოოპარკის მოპირდაპირე მხარეს არის ზოომაღაზია. არა. აბა რა. გმირები რომ მეხსიერებაში დარჩნენ? ისა, რა ქვია იმას, ხო? მემორია. მემორია. ხო. აბო. რა
მემორი უნდა ხო ასაგები არის ნუ ეს იყო დრო ამოიწურა რომელიც თანდაც არ არსებობს მაგრამ დაგიჩნეს ბიჭებმა ცალსახად დრო არ იყო აი ჩემი ჯერია მე გიხსნი შენ ჩვენ ბაგე ახლა თქვენ იცით ჩვენ ახლა ვიდე ახლა ჩვენზე დაიკავეთ თქვენი ადგილი ვანიკო მოიწიე ძალიან შორს გახარ აი ესე მინდა რომ გამოვიცნო აი მაიცადე დავიწყეთ დრო დავიდა დრო კაი წავიდა ხო დრო მთავრობა რითი არის დაკომპლექტებული ცენზურა არის ხო და ვინ არიან წევრები მთავრობა რა ქვია მთავრობის წევრები ანუ თავკაცები რაღაცა სამინისტრო ხო მინისტრი ფაქტობრივად გითხარი აი ეს არ გვეთვლება იმიტომ რომ ის ძალიან ლამაზი ხარ და ძალიან მომწოხარ და ძალიან ლამაზი ხარ ძალიან მომწოხარ და რას ვეუბნები ახლა მე ამას კომპლიმენტი ხო კომპლიმენტი მე რო ფრინველი ვიყო და შენ რო გაგეპრანჭო ეს რა ორი ვარიანტი გაქვს ან პარშევანგარი და მაგრამ უფრო ინდაურიცებ ქართული ნაციონალური დასასმელი მამაკაცია პარა აუქციონი ურო ნიჩაბი და სული ლომი ირკა თუ რა ხო ქვია რა ქართულად ქართულად წალაყი წერა ქათმის ტრაკი კურტუმო ხო ფულს სადინახავდნენ ადრე ბანკში სეიფში არა სანამ ბანკე ო ბანკა ხემალი რო დავასხა გავაშრო და გავამწყელო რა არის ყლა ხალი ხარ და შორს რო ვიხედებით რა არის ან ჭოგრიტია ხო ჭოგრიტია ქართულად დურბინდია ან იღებული ან და ჩავეტიე და ახლა თქვენი ჯერია მაიტა აია აბა არა ეს ჩემი რიტუალი უნდა შევასრულოთ თამაშის დაწყება აბა ეხლა კარგად ამიხსენით ხაც მასვენასვალე 90-იან წლებიდან მომყვება ეს დავიდა კორონა რა დაიწყო რა გაიჩითა ისინი რა შეზღუდვები როგორ არის კორონა რეგულაცია ოჩო დედამიწის გარშემო აიღე ჩანთა წახვედი მოგზაურობა ოჩო შენ რომ მითხარი იმის ის არისო ზოოპარკის იქ მოვიდა ვისი ის არის ეგა გმირების ხო მართალი ხარ მართლა ბანკიდან გამოგაქ რა რო უნდა იხადო მე სესხი ანუ კრედიტი ხო რა ქვია ნიკა გვარამიას მთავარი რა არის აქცენტი ხო აი დამეხმარა საქართველოს უნდა იყოს რვი რა რა აი ეს რა უნდა იყოს ლიბერალიზმი იგივე თქვათ ადამიანის ხო დემოკრატია კი ბატონო ლექტორები რას კითხულობენ ლექციას კი ბატონო ასევე რო გინდა რომ გაიგო რაღაცა რომ გადათარგმნო რას იღებ ხოლმე უცხო სიტყვათა ლექსიკონ ქართულად როცა აშენებენ იმათ რა ქვიათ ვინც აპროექტებენ ვინც რაღაც სასახლეებს აშენებენ ვინც სახლებს აშენებენ პროფესია მათი რა არის ხო არ ვიტყვი ამან არქიტექტურა არ ვიტყვი არ ვიკადრე წავენ დასაფლავების მომკიროთ მაგას რა ქვია კრემაცია ხო ბრავო აგნა გამოცნობის დედოფალი ყოფილიყო გამოცნობის დედოფალი ეს კიდე ნერვიულობდი ვაიმე რო ვერ გამოვიშვა ჩვენი რა ჩაი არა ამ ბრავო ბრავო კრემაცია იყო არა კარგად ვიგამაშეთ ყველა არაფრით არ გემშვიდობებით ჩვენ დაიკავე შენი ადგილი ერთი თამაში რომელსაც აი ამ წამსვე შემოგთავაზეთ კაი რო იქაზე არ თქვი 100 ადგილად არ გაგიშვებთ 100 ადგილად არ გაგიშვებთ ახლავე შემოგთავაზეთ აი არ ვიცოდი ეს ექსკლუზიურად შემდეგ თამაშს ამ თამაშს ქვია გენდერული ცვლილება. ჩვენს ისევ გუნდებათა ვართ დაყოფილები, როგორც შეატყვეთ მე და ნიკო, შენ და ილო. მონიტორზე აღიბეჭდება ცნობილი ადამიანი, რომელსაც ფოტოშოპში თუ რაღაცა პროგრამით შეცვლილი ექნება სქესი. ჩვენ დასწრების მიხედვით უნდა გამოიჩინოთ ვინ არის შეცვლილი. როგორ ეთყობა რომ ასაკშია ფოტოშოპი თუ რაღაცა. ას ყველაფერი. ისე დამაბერე იქა რომ იმის მერე ეგრე დავიწყე, სხვანაირად გადამიტრიალდა ტვინი. შეგვიძლია მე მგონი დავიწყოთ პირველი ფოტო მონიტორზე. ხო დაგასწარით ეგ არის. კი, ხო ეგ არის. სიცანები. და ეგ არის გადავედი. ხო, მაგრამ თქვით ვინ არის? კალაძე. კალაძე. აბარა. მაშინ მე გამოვიცან. შემდეგი. ყველაფერი შეცვლილი იყო მე მგონი თუ შემიძლია. ოპა და გასწა. ხო ის მე რატომაც გადავწყვიტე რომ მარტო პოლიტიკოსები არიან. მაგრამ შენ გამოგაცნობინებ. ანრი ჯოხაძე. ორიას მარტო პოლიტიკოსები არიან და ფიქრობ ანრი ჯოხაძე. ესეთი მამაზი პოლიტიკოსი მე.
ბიჭო, მე ეგრე რო ანდე იყო, მაგრამ ვერაფერს ვერ შევუსაბამე. ვერც ტანსაცმელს ვერ შევუსაბამე, ვერც არ ანდრი. შემდეგი თუ შეიძლება? სულ შინდა ჩაუძვრეთ. ვინა? არის, თუ არა? ეგ არის, ეგ. ეგ არის, ხო? ხო, ეგ არის. ღმერთი სიყვარულია. ხო, მაგრამ ეგ ერთი და მეორე მეორე მე მგონი, აი, ეხლა თუ მე შეიძლება თუდად არის ჩემისა. გვეფიქრა. მე ვფიქრობ, რომ ლევან გაჩეჩილაძე არის შეიძლება თავის კინოში იყოს. გია. რაღაცით გავს ნანუკა ხუსკივაძეს, იცი, აი რო შეხედე. არა, ლევანი არა, გია გაჩეჩილაძე, ლევანი მეორე ძმა. კაირა. უცნობი რა. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უცნობი გია გაჩეჩილაძე. ზმანზე უცნობია. კრაჩიხა. აბა სწორი ვერსია გვაქვს. ჩვენი არის ციციბურა. ავარიან. ეგ არის. გაიმარჯვა ქართულმა ვერსია. ერთი რამე დაიმახსოვრეთ ეხლა, ესე იგი, იმანი იკითხოს, არ ვიცი რომელი იყო, ვინც გაბედა და გია გაჩეჩილაძეს ამ თამაშში თუნდაც ამ თამაში აკადრა და სქესი შეუცვალა. აი, მან იკითხოს ეს ვინც გააკეთა. ჩვენ წამყვანები ვართ. ჩვენ ვემიჯნებით ამ აკერსუაში არა ვართ. და გმობთ. და გვაიძულებენ რომ ესე შემდეგი წავიდა. ვიცანი? ფიქრო. რაღა გასაკვირია რომ ამ წინა ადამიანის მერე რა თქმა უნდა ეს ადამიანი ყოფილიყო. რატო? ქალბატონო ფინიში ხო და ამანახე ერთი პოზა ფიგურა პაკაჟი. გორგოტა იგივეს გორგოტა გავართ გორგოტ ყველანი ფოტოზე შენ თქვი იგივეს გავიმეორებდი ამ ფოტოზეც რომ ვაი იმის ტყავის ბრალი ვინც ეს მოიფიქრა. ვინც ეს გაბედა. არა გორგოტა კიდე გაიგადავებს რა გორგოტა კიდე იტყვის რომ ახ მე კარგო ჩაგაკნატუნებდი ან რაღაცა სიტყვის და გია უფრო გაბრაზდება. გორგოტა იგადავებს. შემდეგი თუ შეიძლება. მოიცა რა შემდეგი ჯერ გითხარით ეს მართლა გორგოტაა. გია გაჩი. გორგოტა იქნეს ბრატ. ეს ასე იქნეს ბრატ. ახლა ხარ ბოროტები. რა ხდება ეს? ამათ პროდიუსერს რა უხარი მე ბრატ. ეს რა ქნეს ბრატ? ვიშველე ბრატ. ესე ხარ თქვენ ჩაგაცოთ ქალის ფორმა. შენ გონი არ გწმია? შემდეგი. რატომობის? პირიქით ამბავი. მოიცა იმათაც დაარტყეს. სასაცილოა. ო, ნუ გასაგებია რომ ნინო ჩხეიძეა. აბა თუ გასაგებია მაშინ. მაგრამ მაინც ლაგდება. ახე როგორ ზეჭაბუკი გაიჩი. მაგარი ზეჭაბუკი. Y2K. Y2K. გამოიცან. რა ძალიან რთული იყო ოჩა. ოჩა. შემდეგი თუ შეიძლება. ნუ გამოიცანს მე თუნდაც. კი. მერაბ. აშკარად წარმატებით ჩაიარეთ მის გადანერგის პროცესს. ჩეხი ჟურნალისტის სიმაზეა რა ქვია. მერაბს მოკითხვა ჩვენ სვანსთან ეგობარს და ვიცანით მერაბ გიცანით. მერაბ გიცანი გამო. მე. შემდეგი თუ შეიძლება. ვა, ჩემი. ვაიმე. თავარი არხის ის არ უჭირავს ბიჭო. ისიც გადაკეთებული. ანუ გავს ტარკანს ეხა ეგ ცალსახად ეგრე არის რა, მაგრამ აა ეს გოგოა ხო? არა, დაბუნია. არა. ანუ გოგოთ უნდა იყოს, გოგო უნდა იყოს, რადგან წერია, ესე იგი ორიგინალი გოგო. გასაგები არის. იცი ვის გავს? ვისაც ამო? ერთი რაღაც ინტერნეტ გადაცემა აქვს გურამი. ხო. იმას გავს ძალიან. მოიცა ერთი ეს თქვენი ვერსია შეიძლება იყოს. გურამი გონი ის არის. არის ესეთი ლიდერ ტივი კი? ხო, ლიდერ ტივის. და მიკროფონით ესე რო ლაპარაკობ. რაღაცით გავს, მაგრამ არ უნდა იყოს ეს. გადაიკავე შენი ადგილი და შენ ჩემთან მოდი. მოდი შენს თამოსთან. მოდი შენს თამოსთან. ყველა ჩვენი თამოსთან. მოიცა. ეხლა უნდა ჩავერთოთ აქ გამოცნობაში. ყურე. ეგ არის რასაც იძახიან მე მგონი. ეგ არის. ბიჭო, არ მგონი ბიჭო, გოგო უნდა იყოს. ეს არის გოგო. ნამდვილი გოგო უნდა იყოს. ეს გოგო უნდა იყოს და ეს გოგო უნდა იყოს. ბიჭო, რატო უნდა იყოს გოგო? ვერ გავიგე. ცეფაშვილი კაცად ხალად ხო იყო გადაკეთებული. ეხლა წვერია. ხო და გაბუნია ქალად გადაკეთებული. მეფის ამბავში. კარგი, მისი პასუხი არის გაბუნია. მიღებულია მაინც თქვენი პასუხი, ჩვენ უნდა ვთქვათ ახლა იგისა. ის ანუ ჩემო მეთოდმა მაინც არ გაამართა. არ გაამართა. ორივე პასუხი მათი იყო. ორივე ვერსია მათი იყო და გამოიცნეს. კარგი, შენ ძალიან დამაბნეველი ფოტო იყო და ავირიეთ. შემდეგი თუ შეიძლება. ეხლა სხვა იმიჯით არის ძმა და მე ვარ ვიცანი. აიცა ვინ არის? ბაჭილი გოგო. ისა მე ვიცი, მაგრამ არ დავაწყო. ვინ არის?
პოლიტიკოსია. ბიჭო, არ როგორმე. არა, შემეშალა. კაცია ხო? რა მინდოდა? გოგო უნდა იყოს, ხო? ხალია კაცად გადაკეთებული. მეგონა. ხო. ეგ არის. ჩვენ დავაჭირეთ? ხო, მაგრამ ეგ არის? ეგ არის, კაცო. მე ვარ? თინა ბოკუჩავა. არა, ეგ არის შეიძლება. შეგეთებული? მე ვარ? ანუ მე მეცვა შავი. შეიძლება იყოს. გადაცემაში. მე ვარ? შენ ხარ. შენ ახარ. ვერ წავართმევთ მაგათო, იმიტომ დაგვასწრო აშკარად მე ვარ. ჩვენი თინა ბოკუჩავა შენ თქვენი არის შენ. მე ესეო ხოლმე საკადად გადაცემა. არა, ეგ არის და მისი თმა. კი. მეთქი როგორ მეცნობა მეთქი. კი, ეგ არის. ბაჩვენეთ ორიგინალი. კი, მე მგონი ეგ არის. ბაჩვენეთ ნამდვილი. გითხრა რომ ვინც აქ ყოფილა ვერავინ ვერ ცნობს თავის თავს. არა, მართლა ძალიან კარგად პირველი პასუხი იყო ეგეთი მე ვარო, ხო? მე ვარ. პირველივე ეგრევე. სადაც ჩვენმა სტუმრებმა ვის თვით თავის თავი იყო ხოლმე, შეცვლი თავის თავის საკუთარ თავი. ვერავინ ვერ ცნობს. რატო იცი გადაცემაში ვარ ნამყოფი და ხელებით საუბრობ ხოლმე ყოველთვის გადაცემაში. ზანდი ყურადღებას აქცევ ნინო ჭეიძეზე დავამუღამე ეგრე რომ მოიწევს. შემდეგი თუ შეიძლება. ლამაზი ხარ და მშვენია. კი. აქაც ლამაზი, იქაც ლამაზი. ბეკაშვილი. აბარა, მაგრამ მე დაგასწარე. არა, ბიჭია. მაგას მე ხო ისე არ დაგითმობდი და არავის რა მაგის გამოცნობა. ნახე რა. ჩემი შორე, ნახე რა ბიჭია მართლა. მე მგონი ვანიკომ მე ვფიქრობ იმდენი ხანი იმუშავეს ერთად ვანიკომ და შორენამ იმდენი შოუ წაიყვანეს ერთად რომ ხო აი რომ შემწვას და მოხარშოს ისნო და ამას შეუძლია თქვა რომ ნებისმიერი სქესით ისნონ ერთმანეთი რა. ამიტომ ვენდობით ვანიკოს. შორენა ბეკაშვილი. ეგ არის. ბიჭებს რო დავაკვირდი, თუ დააკვირდი, ბიჭების ორივე ძალიან კარგები ხარ. ბიჭათაც ვივარგებთ ორი. თუ რამე იყოს, ბიჭებათა ძალიან კარგები. ეგეთი ბიჭი რო დაინახო, ვარა გოგოაო, ხო? აუ, კაი. ოკეი, next one, შემდეგი. თქვენ ქალები. აუ, ფიცა. მეც ვიცარი. მე დაგასწარი, მელაძე. იცნო იმანაც. იყოს რა. ხო ეს ის არის. მე მირჩევნია პასუხი არ თქვა. მე დაგასწარი, ბიჭო. კარგი თქვენ თვით. როგორი ლაპარაკებდა ქალინო დარმელაძე ეგრე. ქალი როგორ ლაპარაკებდა? როდი წავიდა, რატო წავიდა? კარი წავიდა. დააჭირა, რატომ დააჭირა? ბრavo! გითხრათ, მეგობრო, წამოწეთ ახლოს მე. გადმოდი, არ ვიკბინებით. დიდი შეუღლება. მოკლედ გვინდა ვაღიაროთ რომ ბრწყინვალე გამოიყურები ხო ეგ ვიცით ძალიან მაგარი ადამიანი ხარ და სასწაულად თამაშობ ჩვენთან ანუ გამოიცანი აბარა ყველაფერი გამოიცანი კი არა თან დამარცხდი დღეს მე დავანიყო სპონსორისგან უკონტაქტო ლიდერ კარდი რომელზეც 500 ლარია დარიცხული ეს თქვენ ლიდერ ბეტისგან არა ერთხელ უკვე მეორეჯერ მაქეთე რა თქმა უნდა ძალიან კარგი მოდი ჩვენთან ხშირად დიდი მადლობა თამო აპლოდისმენტები მეგობრებო